მოგესალმებათ სამართლებრივი სივრცე ლელა დევდარიანთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა სასესხო ხელშეკრულებები. გადაცემის სტუმარი გახლავთ ადვოკატი ქალბატონი ხათუნა გრიგალაშვილი. მოგესალმებით ქალბატონი ხათუნა პირველ რიგში. მადლობა რომ გამონახეთ დრო და გვეწვიეთ. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მსმენელს, მაყურებელს. დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო თემა, ისეთი, რომელიც დღესდღეობით თითქმის 95% ოჯახს შეეხება. ესენია სესხები, ონლაინ სესხები, ვადაგადაცილებული სესხები და ასე შემდეგ. პირველ რიგში რა უნდა გვახსოვდეს, რას ურჩევთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც გადაწყვიტეს, რომ მივიდნენ ბანკში და აიღონ კრედიტი ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა. პირველ რიგში მინდა მსმენელს მივუთითო და პატარა რაკურსი გავაკეთო სასესხო ურთიერთობის რას ნიშნავს სესხის ხელშეკრულება და მისი იურიდიული სემანტიკა რაში მდგომარეობს. სასესხო ურთიერთობა გახლავთ ისეთი გარიგება, როდესაც მხარეთა შორის წერილობითი ხელშეკრულების გაფორმებაც კი არ არის საჭირო. თუმცა თუ სამომავლოდ მომავალში შესაძლებელია დავა აღიძრას ამ მხარეთა შორის, ასეთ შემთხვევაში ზეპირი ხელშეკრულების პირობებში ვერ დაამტკიცებს ესა თუ ის მხარე, რა ოდენობის სესხი ქონდა აღებული, გაცემული ან რა ოდენობის სარგებელს ელოდებოდა ამ სასესხო ურთიერთობიდან. სესხი შეიძლება იყოს სარგებლიანი ან უსარგებლო. ჩვენთან ყოფით ცხოვრებაში პროცენტიანი ან უპროცენტო, როცა საუბრობენ აი ამას საუბრობთ, ამას ვუწოდებთ იურისტები სარგებლიან და უსარგებლო სარგებლის გარეშე, თორე უსარგებლო პირდაპირ გაგებით კი არა. პირველ რიგში მინდა ვურჩიო მსმენელს, რომ აუცილებლად სასესხო ხელშეკრულება გააფორმონ თუნდაც მარტივი წერილობითი ფორმით. მარტივი რას ნიშნავს? რომ ასეთი ხელშეკრულება არ იქნება ნოტარიუსის მიერ დამოწმებული, არც ხელმოწერების ნამდვილობა მისი და არც თავად გარიგების შინაარსი. თუნდაც ასეთი ფორმით მაინც იქონიონ ასეთი სესხის ხელშეკრულება. სესხი ძირითადად უფრო თანხაზე, ფულად თანხებზე დგება ხოლმე, თუმცა სასესხო ხელშეკრულება მოიაზრებს ასევე რაღაცა სხვადასხვა გვაროვნულ ნივთსაც. მაგალითად 2 ტონა სიმინდი, 1 ტონა ხორბალი და ასე შემდეგ. ნახევარი ტონა კარტოფილი. პირობითად ვამბობ, თორე ეს მოცულობები და სიდიდეები, რა თქმა უნდა, იუმორით ვუთითებ ამას. რაც შეეხება ცოტა ღრმა რაკურსი გამომივიდა, ცოტა გრძელი. რაც შეეხება რა უნდა გააკეთოს პირმა, როდესაც ის შედის კომერციულ ბანკში და აფორმებს სასესხო ხელშეკრულებას. პირველ რიგში გასათვალისწინებელი და საყურადღებოა, რომ ხელშეკრულებას, რომელსაც სთავაზობს ბანკი, აუცილებლად წაიკითხოს გარიგების იმ მხარემ, რომელიც აპირებს სასესხო ურთიერთობაში კომერციულ ბანკთან შესვლას. ნახეთ, ყოველთვის ხას ვუსვამ ხოლმე, რომ კომერციული ბანკი მოგეხსენებათ წარმოდგენილია თავისი მთელი სტრუქტურებით, თავისი სამსახურებით, იურიდიული სამსახურით და ასე შემდეგ, მას აქვს აწყობილი ეს სისტემა, მასთან დაკავშირებული ფიზიკური პირი შესაძლებელია არც იყოს გაცნობიერებული რა გარიგებაში შედის კომერციულ ბანკთან, როდესაც სასესხო ხელშეკრულებას აფორმებს. ამიტომ აუცილებელია ხელშეკრულება წაიკითხოთ და ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც კომერციულ ბანკებში ძალიან წვრილი შრიფტით არის დაბეჭდილი ხელშეკრულება, ისე რომ ყურადღება არ მიაქციოს ხელშეკრულების მხარემ და ან დაეზაროს წაკითხვა, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვურჩიო მსმენელს, რომ აუცილებლად წაიკითხეთ ხელშეკრულება და რაც არ უნდა არ გესმოდეთ იურიდიული საკითხები, იქ რომ თქვენი საწინააღმდეგო პირგასამტეხლოები და სხვა ინსტიტუტებია ჩადებული ვადაგადაცილების ან ნებისმიერი ვალდებულების არაჯეროვანი შესრულების, ვადის დარღვევის თუ სხვა რაიმე პრობლემის გამო, თქვენ არ დაგეკისროთ შეუსაბამოდ მაღალი პირგასამტეხლოები, ჯარიმები, სანქციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე ყურადსაღებია, როდესაც ხელშეკრულებაში პირდაპირ წერია ხოლმე, რომ და როდესაც თუ იპოთეკური სესხია, იპოთეკურ სესხზე პირდაპირ შეიძლება სანოტარო საახსრულებო ფურცელი გაიცეს. ასეთ შემთხვევაში მოლოდინები და თქვენი ხელმოწერილი ხელშეკრულების პირობები არ უნდა ცდებოდეს ერთმანეთს. ნახეთ, როდესაც მე ვიცი რა ურთიერთობაში ვარ, უფრო პასუხისმგებლობის
გრძნობით ვარ, ვიცი რა დროს რა მაქვს შესაძლებელი. როდესაც არ იცის ადამიანმა რა ვალდებულებები ეკისრება ამ ხელშეკრულებიდან გამომდინარე, ასეთ ვითარებაში ბუნებრივია შესაძლოა ადგილი გქონდეს ისეთ ვადაგადაცილებას, ისეთ ვალდებულების დარღვევას, რომელიც გაცნობიერებულიც კი არ გქონდეს თავიდან ბოლომდე ხელშეკრულების სესხებელ მხარეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელშეკრულება წერილობითი სახით, რომელიც იქნება წარმოდგენილი თქვენს წინაშე, ვიდრე ხელს მოაწერთ, მანამ წაიკითხეთ, გაისიგრძეგანეთ ის პირობები, რაც იმ ხელშეკრულებაშია და გაითვითცნობიერეთ. მაგრამ 99% ამას არ აკეთებს. უпростоრად ვერ აკეთებს. იმდენად წვრილი შრიფტითაა წერია, როგორც თქვენ თქვით და თან რამოდენიმე, ესე ვთქვათ, თაბახის ფურცელია, იქ რო რიგში დგახარ და გელოდება ვიღაც, იქ ვერ დადგები და ვერ წაიკითხავ ფიზიკურად. იცით რა, მიუხედავად დროის სიმცირისა, ვინაიდან პასუხისმგებლობებს ეხება საკითხი, ეს არ არის საპატიო მიზეზი და გამართლება იმისა, რომ იცი რა, დამეზარა მე ამ ხელშეკრულების წაკითხვა. წვრილი შრიფტით იყო, არსებობს სხვათა შორის წვრილი შრიფტის თაობაზე სასამართლოს პრაქტიკა ამის თაობაზე, რომ შრიფტი უნდა იყოს ისეთი, რომ ახმადი იყოს ხელშეკრულების მეორე მხარისათვის და იქ ჩაწერილი პირობები წაკითხვადი უნდა იყოს. ანუ პირველ რიგში უნდა იყოს ხელშეკრულება წაკითხვადი. და შემდეგ მთავარი და აუცილებელი პირობა არის იმ ხელშეკრულების პირობები, რომელ ხელშეკრულებაში შედის ესა თუ ის პირი ბანკთან მიმართებაში. ბანკი იქნება თუ კერძო პირი, ვისთანაც შედიხართ სასაზღვრო ურთიერთობაში, ამას არ კერძო მევახშეებს ეძახიან ხოლმე ყოფითად, თორე ისინი ჩვეულებრივ გამსესხებლები არიან იურისტებისათვის და მსესხებელი. ანუ სესხს ყავს ორი, სესხის ხელშეკრულებას ყავს ორი მხარე, ერთი გამსესხებელი და მეორე მსესხებელი. პირველია გამსესხებელი, იცით ძალიან კარგად სემანტიკა ქართული სიტყვისა, რომელიც გაასესხებს, თანხას გადასცემს გარკვეული ვადით მსესხებას, ხოლო მსესხებელი, რომელიც იღებს ამ თანხას. ეს მარტივია, ძალიან მარტივი გარიგებაა. კი, მაგრამ ბანკში უფრო აქვთ იმის შესაძლებლობა და ანუ ნაკლები რისკი, რომ ეს თანხა ამოიღონ და ანუ კერძო მევახშეებს რა უპირატესობა აქვს ამ მხრივ, რომ მოდით ასე ვთქვათ, თანხას ამოიღებს. ხო, ასეთ დაყოფას მე არ გავაკეთებდი, რომ ბანკს აქვს მეტი საშუალება თანხის დაბრუნებისა და კერძო მევახშეს არა. არ არის ასე. იგივე კანონმდებლობით სარგებლობს როგორც კერძო მევახშე, ასევე კომერციული ბანკიც, რომელი კანონითაც სარგებლობთ სამოქალაქო კოდექსით. რეალურად სამოქალაქო კოდექსით და სანოტარო საქმიანობიდან გამომდინარე შევიდა სანოტარო ნოტარიატის შესახებ კანონში და ასევე სამოქალაქო კოდექსში შევიდა ცვლილებები, რომ იპოთეკური სესხი შესაძლებელია გაფორმდეს მხოლოდ და მხოლოდ ნოტარიუსში. რატომ? მოგეხსენებათ ძალიან ბევრი წელი, რამდენიმე წელიწადი, დაახლოებით თუ არ ვცდები 2007 წლიდან, ბოლო 2 წლის წელს თუ არ ბოლო რამდენიმე 2-3 წელს თუ არ ჩავთვლით, შესაძლებელი იყო იპოთეკის ხელშეკრულებების საჯარო რეესტრში გაფორმებაც. და აღმოჩნდებოდა ხოლმე, რომ პირს, რომელმაც ისესხა, ესა თუ ის თანხა და თავისი ქონება ამ სესხის უზრუნველსაყოფად დატვირთა იპოთეკით, არც ქონდა ხოლმე წაკითხული სესხის ხელშეკრულება. ანუ ამისი პასუხისმგებლობისა და თავდაცვისათვის, მსესხებლის თავდაცვისათვის, კანონმდებლობა შეიტანა ცვლილება საკანონმდებლო აქტებში და დღეის მდგომარეობით იპოთეკის ხელშეკრულება ფორმდება მხოლოდ და მხოლოდ ნოტარიუსის მეშვეობით, რომელი ნოტარიუსიც, როგორც იურისტი, როგორც ჩვენი კოლეგა, აუხსნის მხარებს გარიგების შინაარს, მისგან სამართლებრივი შედეგებს რას უნდა ელოდეს და ასე შემდეგ ყველა გარიგების შინაარსი განუმარტავს და მხოლოდ მას შემდეგ შეუძლიათ მხარებს ამ გარიგებაზე ხელმოწერა. აქედან გამომდინარე, რისკები იპოთეკისა, ანუ მევახშეს როგორ შეუძლია რომ დაიბრუნოს, რასაც თქვენ ბრძანებთ, გამსესხებელ პირს, იქნება ეს ფიზიკური, ჩვეულებრივი ადამიანი, ფიზიკური პირი, თუ იქნება ეს კომერციული ბანკი, პრაქტიკულად ერთნაირი სამართლის ნორმებით სარგებლობენ. სხვა საკითხია, როგორ სამოქალაქო რისკი, როგორ შეიძლება გაითვალისწინოს ფიზიკურმა პირმა და როგორ შეიძლება გაითვალისწინოს კომერციულმა ბანკმა. მოგესალმებით, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციები არის კიდე ცალკე სტრუქტურაა საფინანსო ორგანიზაციების, არა კომერციული ბანკები, რომლებიც ასევე სასაზღვრო ურთიერთობებით არიან დაკავებული საქართველოს ბაზრებზე და მე ვერ დაგეთანხმებით, რომ დაუშვათ ან მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ, ან კომერციულმა ბანკმა უფრო მეტად დაიცვას თავი, ვიდრე ფიზიკურმა პირმა, რომელიც გათვითცნობიერებულია რა ურთიერთობაში შედის.
როდესაც გაასესხებს პირი რაიმე თანხას, იქნება ეს სარგებლი თუ სარგებლის გარეშე, თუ მან იცის, რომ ეს სესხი აუცილებლად უზრუნველყოფილი უნდა იყოს. რას ნიშნავს უზრუნველყოფილი? რომ მე წინასწარ ვითვალისწინებ, თადარიგს ვიჭერ, რომ თუ ეს სესხი თავისი კეთილინებით, რაღაცა მანქანებით, რაღაცა ფორს-მაჟორული მდგომარეობით, რა არ აქვს მნიშვნელობა, ვერ დავიბრუნე, ასეთ ვითარებაში რაღაცა ნივთი, უძრავი ქონება იყოს იმისი გარანტი, რომ ამ უძრავი ქონების რეალიზაციით მიღებული თანხებიდან, მისი ამონაგებიდან დაიბრუნებს გამსესხებელი თავის მიერ გაცემულ სესხს. ეს არის უზრუნველყოფილი მოთხოვნა, სამართლებრივად ასე ქვია. ასეთი იპოთეკური ხელშეკრულებების გაფორმების უფლება, როგორც კომერციულ ბანკებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ისეთივე პერსპექტივით უფლება აქვთ და შეუძლიათ ფიზიკურ პირებსაც. კერძო მივახშევთ. დიახ. ამაცია სწორად. როდესაც ბანკში ვერ აბრუნებენ თანხას და უკვე ეს არის პრობლემური სესხი. ამ შემთხვევაში რა ხდება? ანუ როგორ ხდება ამ თანხის ამოღება? მოდით ვისაუბროთ ჯერ სესხების კატეგორიაზე, რომელიც არის უზრუნველყოფილი და რომელიც არის არაუზრუნველყოფილი. უზრუნველყოფილი სესხია, წეგან უკვე ვახსენე, იპოთეკით დატვირთული, როცა არის რაიმე ქონება, ან გირავნობით, როდესაც არის დატვირთული ასევე რაიმე ქონება. იპოთეკით იტვირთება მხოლოდ უძრავი ქონება, ხოლო გირავნობით იტვირთება მოძრავი ნივთები, უფლებები და მოთხოვნები. მაგალითად, კომპანიაში წილი, მაგალითად, ავტომანქანა, მაგალითად, ნებისმიერი ძვირადღირებული ავეჯი და ასე შემდეგ, მოძრავი ნივთები. ძალიან ესე პრაქტიკული მაგალითები მოტანა მიყვარს, იმიტომ რომ მსმენელისთვის მარტივად გასაგები იყოს. დიახ. რაც შეეხება არაუზრუნველყოფილ სესხს, მის ამოსაღებად არაფერი არ არის დატვირთული. ანუ ნახეთ, თქვენ ყველას მოგეხსენება და გახშირებულია და ხშირია ასეთი შემთხვევები, როდესაც ხელფასი ერიცხება ამა თუ იმ კომერციულ ბანკში და კომერციული ბანკის თავაზობს, რომ ხომ არ გინდათ რამე სამომხმარებლო სესხი ან რაღაც პატარა თანხა შესაძლებელია ისეთი დიდი არა, როგორც იპოთეკურ სესხებზე იყოს, მაგრამ მაინც საკმაოდ სოლიდურია ხოლმე მე ის თანხები გადასახდეთ, რამდენიმე 1000 ლარი. მაგალითად, შეიძლება ასეთი სესხები იყოს არაუზრუნველყოფილი. ხშირია შემთხვევები, როდესაც პირი სამსახურს კარგავს, კომერციულ ბანკს გაცემული აქვს ეს სესხი სახელმწიფო შემოსავლებზე გათვლით ამ პიროვნებისა და ასეთი შემთხვევებიც ხშირია, როდესაც ვერ აბრუნებს სესხებელი, იმიტომ რომ მან დაკარგა სამსახური. ფიზიკურად არ აქვს თანხა, რომ შეიძლება. დიახ, ხდება, ასეთი შემთხვევებიც არის კომერციული ბანკების. ასე რომ რისკები ბუნებრივია კომერციულ ბანკებსაც. გამსესხებას ყოველთვის აქვს რისკი თანხის დაბრუნებისა. თუ უზრუნველყოფილი მოთხოვნაც რო იყოს, მაგალითად უზრუნველყოფილი მოთხოვნა, აი ასეთი ჰიპოთეტურად ასეთი რამეც შეიძლება წარმოიდგინოთ, მოდით ასე ვთქვათ. შესაძლებელია სახლი ღირებულებით იყოს სამაგიო დენობის, მესამედის თანხა გასცა კომერციულმა ბანკმა, მაგრამ ერთჩვენიერ დღეს ან მიწისძვრამ, ან ხანძარმა, ან რაღაცამ სტიქიურმა მოვლენამ დააზიანა ეს სახლი და მესამედის კი არა, საერთოდ აღარ არსებობს. ასეთ შემთხვევაში რჩება მხოლოდ მიწის ნაკვეთი, რომელსაც შეიძლება ის ღირებულება, ის მოთხოვნის დაბრუნების დიდი გარანტია აღარ ქონდეს ამ ქონებას და ანუ რისკი ყოველთვის არსებობს თანხა დაბრუნდება თუ არა, მაგრამ იმის მიხედვით შეფარდებითია პროპორციულად, რამდენად თადარიგი დაიჭირა გამსესხებელმა და რამდენად სწორად უზრუნველყოფილად გააფორმა ეს სესხის ხელშეკრულება. ამასთან არის დაკავშირებული. ასევე მინდა სესხის დაბრუნებასთან დაკავშირებით შევეხო თემას, ძალიან გახშირებულია სამომხმარებლო კრედიტი ვახსენე მეწეღან, მაგალითად სახელფასნებული რაღაც ასეთი მცირე თანხები გაცემული აქვს კომერციულ ბანკებს, მაგალითად 2000, 3000, 5000 არის ხოლმე ასეთი შემთხვევები, როდესაც ვეღარ აბრუნებს სესხებელი და გაუვიდა მოთხოვნის ხანდაზმულობის ვადა ბანკს. მაგალითად ავიღეთ სესხი 2006 წელს, 2000 და სესხი იყო 1 წლის ვადით. 2007 წელში დაიწყო მოთხოვნის ხანდაზმულობის დენამ ვადის ათვლა. ანუ 2007 წლიდან სესხის ხელშეკრულების, ანუ სესხის დაბრუნების ვადა არის 3 წელი. თუ სესხის დაბრუნების ვადა მქონდა 1 წელი, 1 წლის გასვლის შემდეგ ბანკს შეუძლია მომთხოვოს ამ სესხის დაბრუნება 3 წლის განმავლობაში. ანუ სამოქალაქო კოდექსის 129 მუხლი პირდაპირ ადგენს, რომ სახელშეკრულებო ურთიერთობების მიმართ ხანდაზმულობის ვადა შეადგენს 3 წელს.
როდესაც 2009 წლამდე უნდა დამებრუნებინა და მაგალითად გავიგერო ეხლა მიმართა კომერციულმა ბანკმა ჩემს მიმართ სარჩელით და მე მივდივარ და კი მქონდა ვაღიარებ ამას ასეთ შემთხვევაში და კი გადავიხდი ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია ხანდაზმული ვეღარ იქნება ეს მოთხოვნა ბანკისა და თუ პირს სურვილი აქვს რომ გადაიხადოს და როდესმე ექნება ხანდაზმულიც რო იყოს მას უფლება აქვს გადაიხადოს ეს სესხი მაგრამ ხანდაზმულობა რატომ არის ის უკვე ხანდაზმულობის ვადის შემდეგ უკვე სესხის დაბრუნება დაკავშირებულია სესხებლის მხოლოდ კეთილნებაზე და ვერ კეტის სამართლებრივი და იძულებითი აღსრულების მექანიზმი რომ სასამართლომ დააკისროს და მერე აღსრულებამ ეს რამენაირად იძულებითი აღსრულების მექანიზმით ამოაღებინოს სესხებას ეს თანხა ამის ვერ კეტი უკვე აღარ არსებობს ეს არის ხანდაზმულობის პრინციპი ეს სემანტიკა ხანდაზმულობის ამაში მდგომარეობს 3 წელი რო გავა მოთხოვნიდან ეს ხანდაზმულობის ვადა იმის შემდეგ უკვე აღარ აქვს უფლება რომ ის თანხა მოითხოვონ არ აქვს უფლება არის ასევე ბაზარზე გავრცელებული არის პრობლემური სესხების ამომღები კომპანიები რომლებიც ურეკავენ სესხებლებს და ეუბნებიან რომ მობრძანდით გადაგინაწილებთ აი ძალიან ცოტა შემოიტანე თუ ცოტა შეიტანთ ამ თანხას ეს ნიშნავს იმას რომ მინიმალურიც რო იყოს რა მნიშვნელობა აქვს ანუ ეს ნიშნავს იმას რომ მე ვაღიარებ რომ ეს სესხი მაქვს და უკვე ხანდაზმულობის ვადისდენა ცოტა სხვანაირად პრაქტიკულად ამ გადახდებიდან გამომდინარეობს უკვე ანუ ესე მე კი არ მოუწოდებს მენეს რომ როგორღაც არაკეთის ინდისიერები იყვნენ ბანკების მიმართ მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ვადა როდესაც ის ხანდაზმულობა გაუვა და თანაც ვითვალისწინებ რა საქართველოს ბაზარზე იმ სარგებლის ოდენობას რომელიც ჩვენს მოქალაქეებს საკმაოდ მძიმე ტვირთად აწევთ რაც მოგეხსენებათ სოფლიო განვითარებულ ქვეყნებში ასეთი მაღალი პროცენტი მაღალი სარგებელი როდესაც არის ბანკში არ გახსოვთ ხო ასეთ ვითარებაში ну ბუნებრივია კომერციული ბანკების მიმართ დამოკიდებულება ტენდენციები ცოტა სხვა არის და სესხებლების მიმართ რასაკვირველია დამოკიდებულება და ტენდენციები სხვა არის ამიტომ არ მინდა ეხლა მსმენელმა ისე გაიგოს რომ კომერციული ბანკების მტერი ვიყო და სესხებლების ადვოკატი ამ პირიქით მაგრამ ეს მინდა რომ უბრალოდ განმარტო რომ ხანდაზმულობის ვადის დენა სწორედ ამაში მდგომარეობს ბანკები როდესაც ვერ იხდიან ბანკებს როდესაც ვერ იხდიან მომხმარებლები თანხას ეს ანუ ბანკები ყიდიან ამომღებ კომპანიებზე ამ ხელშეკრულებებს და ამომღებ კომპანიებს რა უპირატესობა აქვს ამისი რომ ისინი ამოიღებენ ამ თანხას მოგახსენებთ ასეთი კომპანიები რეკავენ უკვე სესხებლებთან ეუბნებიან რომ მივიდნენ ამ კომპანიებში გააფორმონ რესტრუქტურიზაციის თაობაზე ხელშეკრულება ასე ვთქვათ გააცოცხლონ ეს ვალი და ნელ-ნელა ამოიღებენ რამოდენიმე წლის განმავლობაში ამ თანხებს თუმცა მე მქონია ხოლმე პრაქტიკაში ისეთიც რომ როდესაც ასეთი პრობლემური კომპანიები უკავშირდებიან პატარა თანხები 1300 ესე თანხები. პატარა თანხებიც არის აი ოდნავ სესხებს რო ეძახიან მაგალითად 200-500 ლარი. დავასრულებ სანელა მე მქონია შემთხვევა როდესაც 200 ლარი აიღო პირმა და იმდენად მაღალი აქვს პროცენტი აი ისე დაუშვათ ონლაინ სესხიც ყოფილა ასეთი და მე ეს რო გროვდება სანქცია საურავების სახით გეუბნებიან რომ თქვენ დაგიგროვდათ 1800 ლარი 2000-ის ნაცვლად შეუძლებელია ხა 2000 ლარის ნაცვლად პირმა გადაიხადოს ესე 200 ლარის ნაცვლად პირმა გადაიხადოს 2000 ლარი და 2000-ის ნაცვლად გადაიხადოს 40000 ხო შეუძლებელია ხა ნუ გამორიცხულია არაადეკვატურია არარელევანტურია დასაბრუნებელი თანხა აღებული თანხისა მაგრამ ეს იმაზეა გათვლილი დიახ რომ 3 წლიანია ხანდაზმულობა ამ 3 წელიწადში კრედიტორმაც ანუ გამსესხებელმაც უნდა იზრუნოს იმისათვის რომ რაც შეიძლება არ გაწელოს დროში არ გაწელოს ეს მოთხოვნა დააყენოს სწორად დროულად რომ გადამხდელმაც შესაძლებელმაც დროულად გადაიხადოს ეს თანხები არანაირი სხვაობა არ არის უბრალოდ ბანკები ასეთ შემთხვევაში პრობლემური სესხების ამომღებ კომპანიებზე აკეთებენ ცესიის ხელშეკრულებას რაც ნიშნავს უფლების დათმობის ხელშეკრულებას ასეთ შემთხვევაში პრობლემური სესხების ამომღები კომპანიები გვევლინებიან ცესიონერებად ხოლო ბანკები ცედენტებად და რა უფლებებშიც იყო ბანკი კრედიტორი გამსესხებელი სესხებლის მიმართ იგივე უფლებებში გადადის ხოლმე
პრობლემური სესხების ამომღებ კომპანიებზე ეს უფლებები, ანუ კრედიტორის, პირველი კრედიტორის უფლებები გადადის ცესიონერ კომპანიაზე და უკვე ისინი ეკონტაქტებიან სესხებელს და ამიტომ არის ხოლმე ხშირად გაგვიგია რომ გამსესხებელ ბანკთან სესხებელი როდესაც მიდის და ეუბნება რომ მე მინდა დავფარო თანხა, ისინი ეუბნებიან რომ ჩვენ არაფერ შუაში აღარ ვართ, უკვე ამ სესხთან არაფერი კავშირი არ გაგვაჩნია, შეგვიძლია მიმართო ამ და ამ კომპანიას და უთითებენ ხოლმე შესაბამის პრობლემური სესხების ამომღებ კომპანიის რეკვიზიტებს. ქალბატონო ხათუნა, მინდა რომ ერთი გავიხსენო, ჩემი მეგობარს ჰქონდა ესეთი პრობლემა. ჰქონდა აღებული ონლაინ სესხი 100 ლარის ოდენობით. ნუ ეს თანხა არ თუ ვერ გადაიხადა და გაიზარდა სადღაც 500-600 ლარამდე. ეს ამომღები კომპანიები შემდეგ ურეკავდნენ და შესთავაზეს, რომ 200 ლარის ერთიანად შეტანის შემთხვევაში ეს სესხი მთლიანად გაუნულდებოდა. რასაც დათანხმდა ეს ჩემი მეგობარი, ეს 200 ლარი უпростоრად ჩარიცხა და ეგონა რომ სესხი გაუნულდა. მაგრამ რამოდენიმე თვის შემდეგ დაუკავშირდნენ ისევ და უთხრეს რომ ისევ გადასახადი ქონდა, სესხი არ იყო განულებული. ამ შემთხვევაში რა ხდება? აი ამ შემთხვევაში უნდა მიმართოს. აი ამ შემთხვევაში აი ნახეთ დაუკავშირდა პრობლემური სესხების ამომღები კომპანია და უთხრა რომ 200 ლარად ყველაფერი გაგინულდებოდა. გააფორმა ხელშეკრულება? არა. ხო, აი თავარი ეგ არის. ხელშეკრულება, ანუ რასაც გვპირდებიან მსმენელს ვურჩევ, რომ ის ქაღალდზე წერილობით გადატანილი ხელშეკრულების სახით უნდა გააფორმოთ. ის რომ მე წავედი და ჩავრიცხე, რისი ფული ჩავრიცხე? სტატუსი რა აქვს ამ ფულს? ის რომ ხელშეკრულება შეწყვეტილიყო, წერია იქ ჩასარიცხ აპარატში, ხო არ წერია? შესაბამისად, კიდევ მივდივართ ისევ იქამდე, საიდანაც დავიწყეთ ჩვენ ეს გადაცემა. ანუ პირველ რიგში ხელშეკრულება უნდა არსებობდეს ხართა შორის. რას ვაკეთებთ? თუ უნდა შეწყვეტილიყო, შეწყვეტასაც სჭირდება ხელშეკრულება. ანუ პირობები, რაც ხართა შორის იქნა შეთანხმებული, ნახეთ, ზეპირი გარიგების დროს ვეღარ დაამტკიცა ამ თქვენმა მეგობარმა, რომ 200 ლარი რისი თანხა ჩარიცხა, ხო? აქედან გახსოვთ, მე ვთქვი გადაცემის დასაწყისში, რომ სესხს არ ჭირდება წერილობითი ფორმა, კანონმდებლობა ასე თქვა, ლავირებისათვის. მაგრამ დავის შემთხვევაში თუ წერილობითი ფორმა არ გაქვთ, გაგიჭირდებათ თავის დაცვა. ამიტომ უნდა გაფორმებულიყო წერილობითი ხელშეკრულება, რომ შეწყდა ხელშეკრულება, ამ ხელშეკრულების სანაცვლოდ იხდიდა სესხებელი მხოლოდ 200 ლარს, რაზეც სხვა დარჩენილ თანხაზე, ეგრეთ წოდებულ სანქციას საურავზე აღარ ექნებოდა პრობლემა და აღარ ექნებოდა პრეტენზია ამ პრობლემური სესხების კომპანიას და ამით დამთავრდებოდა ურთიერთობა. ვინაიდან ეს ხელშეკრულება გაფორმებული არ იყო, სამართლებრივად სწორი იქნებოდა სავარაუდოდ, ეხლა მე არ მინახავს კონკრეტული кейსი, უნდა ნახო წერილობით რა არის, სავარაუდოდ სამართლებრივად იქნებოდა სწორი პრობლემური სესხების ამომღები კომპანია, როდესაც მიუთითეს თქვენს მეგობარს, რომ კიდე თურმე დარჩენილი ქონდა 300 ლარი. ანუ კიდე უნდა გადაიხადოს ეხლა. ბუნებრივია, ნუ ეხლა თუ ესეა, მე არ ვიცი ეხლა კონკრეტული თანხის ოდენობა, იმიტომ რომ კონკრეტული საკითხია, სესხი უნდა ინახოს, რამდენია ჩარიცხვა, პროცენტი რამდენია გადახდილი, აქედან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირგასამტეხლო თუ არის დიდი, შეუსაბამოდ მაღალი თუ არის, ამაზე შეგიძლიათ იდაოთ სასამართლოში, რომ შეუსაბამოდ მაღალ პირგასამტეხლოს მაკისრებდა სასამართლომ და შეგიმციროთ ეს თანხა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე მოჭრილად ვერ იტყვით, ამიტომ აქ შევწყვეტ ამ თემაზე საუბარს. სხვა კითხვა თუ გაქვთ, ვისმენთ. ჩვენი გადაცემაც მალე დასრულდება და მინდა რომ სესხებთან დაკავშირებით კიდე შევეხო ერთ თემას, თავდებთან დაკავშირებით რა ხდება, რა არის რას ნიშნავს თავდები იყო და რას ურჩევდით ისეთ ადამიანებს, რომლებიც მეორე ადამიანს მეგობარს ნათესავს თუ ასე შემდეგ მიყვება ბანკში იმისთვის, რომ დაუდგეს თავდებად. თავდებობა სამოქალაქო კოდექსის მიხედვით გახლავთ ნახეთ როგორი შეფარული სარისკო გარიგება. თავდებობა გახლავთ მოთხოვნის უზრუნველყოფის დამატებითი გარანტია, ანუ შესაძლებელია იპოთეკით დატვირთული კონდეს მსესხებას თავისი უძრავი ქონებაც და კიდევ ბანკი თავაზობდეს, რომ შენი მეუღლე, შენი შვილი, შენი მეგობარი, შენი მეზობელი, დედა, მამა და ასე შემდეგ, წრე უმასშტაბოა, უსასწროა. არ აქვს მნიშვნელობა, თორე ჯანმრთელი, სახსალამათი, ქმედუნარიანი პირი მიიყვანონ ბანკში და დააწერიონ თავდებობა. თავდებობას რატო აქვს რისკები და რატოა საშიში? ეს ხელშეკრულება ვეცდები ავხსნა. თავდებობის ხელშეკრულებას ასევე არ ჭირდება სანოტარო ფორმა. ანუ
ნახეთ, მიდიხართ, არა, უბრალოდ ეს ხო თავდებობაა, ეს ხო მარტივია ამბობენ ბანკში. მე ერთიც არ ვიღებ აქედან. არა, მე ერთიც არ ვიღებ, თავდები რა თქმა უნდა არ იღებს არაფერს, მაგრამ სამაგიეროდ სრულად აგებს პასუხს, თუ რაიმე არ გადაიხადა მსესხებელმა. თავდებობის ხელშეკრულება ფორმდება მარტივი წერილობითი ფორმით, არ ჭირდება ნოტარიუსი, ძალიან ხშირია 99 და 9%. ჩემს პრაქტიკაში შემხვედრია, როცა თავდებობის ხელშეკრულება ფიზიკურად წაკითხულიც არ აქვს თავმდებ პირებს და როდესაც დგება პასუხისმგებლობა მსესხებლისა და ვალდებულების შეუსრულებლობის ან არაჯეროვანი შესრულების, ანუ ნაწილობრივ ან სრულად შეუსრულებლობის შემთხვევაში, ნახეთ როგორ აგებს პასუხს თავდები? თავდები სრულად მსესხებელთან ერთად სოლიდარულად აგებს პასუხს. სოლიდარული პასუხისმგებლობა არის ძალიან საშიში რამ. ანუ თავდებისთვის, ნახეთ, ბანკს შეუძლია პირდაპირ თავდებიდან წაიღოს ფული. და სულ აღარც მიმართოს გემოვნების საკითხია და ბანკის შეხედულების საკითხია. რომელი პირიდანაც უნდა სოლიდარული ვალდებულება ამას ნიშნავს. სოლიდარული ვალდებული პირების მიმართ თუ რამდენიმეა, კრედიტორი ირჩევს ვის მიმართ წარადგინოს პრეტენზია, ანუ ვის მიმართ წარადგინოს სარჩელი. მერე რეგრესის წესით კი აქვს უფლება თავდებს, რომ ძირითად ცესხებას მოსთხოვოს და წარუდგინოს პრეტენზია და სარჩელი. თუმცა, როდესაც საკითხი და დღის წესრიგში დადგება თანხის დაბრუნების თაობაზე სარჩელი კომერციული თუ ბანკისა თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციის მხრიდან, ასეთ ვითარებაში ბანკს შეუძლია თავდებობის განფორმებელი ხელშეკრულებაზე ხელმომწერი პირის მიმართ წარადგინოს სარჩელი და თუ კი ეგულება რომ თავდებს ან ანგარიშდეუდებს ფული ან ქონება აქვს უფრო ლიკვიდური და უფრო იოლად ამოსაღები თანხა ეგულება შეუძლია მას თავისუფლად თავდების მიმართ მიმართოს თავისი პრეტენზიები და კრედიტორი იყოს პირდაპირ თავდების მიმართ. ამიტომ არის ასეთი საშიში და სარისკო და დასაფიქრებელი და საპასუხისმგებლო ხელშეკრულება, რაზეც ვაწერთ ხელს კიდევ და კიდევ მოუწოდებს მენეს და ვურჩევ წაიკითხეთ, დაფიქრდით, რაც არიცით, შეეკითხეთ ადვოკატებს, იურისტებს, თვითონვე კითხეთ, ვინც გთავაზობთ, რომ ეს ხელშეკრულება, ამ ხელშეკრულებას ხელი უნდა მოუწეროთ, თავად შეეკითხეთ, რას გულისხმობენ ამა თუ იმ ტერმინში, ნორმაში, მუხლში, თქვენ ტექსტებში და აუცილებლად გაერკვეთ ისე არ მოაწეროთ ხელი ხელშეკრულებებს. ჩემი რჩევა ასეთი იქნება. დიდი მადლობა. დავასრულეთ დღევანდელი გადაცემა. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობას გიხდით დავამშვიდობების რაღაცაც. მადლობა ნახვამდის. ეს იყო სამართლებრივი სივრცე ლელა დევდარიანთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობდით სასესხო ხელშეკრულებებზე. მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით.